ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. როგორ ფიქრობთ, უნდა მოხდეს თუ არა მარიხუანას დეკრიმინალიზება? ზედმეტი ყველაფერი საჭმელიც რო ჭამო საწკენს, ხო ეგრეა. ზედმეტი არაფერი კარგი არ არის, მაგრამ ნორმალურად რა არის რომ მოიხმანო რა? რა პრობლემაა? ოღონდ ნორმალურ ფარგლებში თორე. მაგას ვერ ხდება ეთქვევანდელი ახალგაზრდობა და ნორმალურობა რო არ არის, ამისათვის არც უნდა იყოს. არ ვიცი, მაიმე შორსა ვარ მაგიდან, არ ვიცი, აზრზე არა ვარ. არასოდეს არ მომიწევია და მაგის გემო არ ვიცი და არც მაინტერესებს. დასჯა რა ახლა ყოველ შემთხვევაში არა მგონია რომ სიგარეტზე და ალკოჰოლზე უარესი იყოს, ოღონდ ჯანმრთელობისთვის რა თქმა უნდა საშიში იქნება და ცოტა ჩემი აზრით დაჭერა არ არის აუცილებელი, მე მგონი. ჯერ ისეც აგრესიული თაობა არის, აი სანამ მაგიზე გავლენის ქვეშ იქნებიან, მე რო უყურებ სიტუაციებს და თაობას და მაგის მერე რა თაობა და რა არ ვიცი, მე ვფიქრობ რომ დასვენი უნდა იყოს. რა თქმა უნდა ისჯებოდეს. იმით უნდა ისჯებოდეს, რომ ალკოჰოლი ეგრევე ადამიანი გამოხავს სხვებიდან და აშავებს იმის მიერ. ამით უნდა ისჯებოდეს, ჩემი ზანი ეს არის მოკლედ რო გითხრა. მარიხუანას გამოყენება უნდა ისჯებოდეს, იმიტომ ახალგაზრდა ხალხი არ დაავადდეს და ცუდი მდგომარეობა არ შეიქმნას ჩვენ სახელმწიფოში. მე არ ამგონია, იმიტომ რომ ხალხი ყანაშიც არის და ხდება და თუ ვისაც უნდა ასეთ მოწესზე ბევრს რო უშალო. უნდა ისჯებო. რატო? რატო? კაირო იყოს მაშინ ყველა იხრება. სიგარეტ გძალავენ არ მოწიოს. სიგარეტს უშლიან და ეგ არის დასაშვები, მაინდა მაინც. სიგარეტ თუ კლავს ის უფრო უარესი არა. მე ჩემწორებაში არ მომიწევია, მაგრამ რა ვიცი, არ უნდა ისჯებოდეს. просто სხვანაირ კანონი უნდა იყოს, რომ მარიხვანა კაცის კოლელიც უნდა ისდეს მის გვერდში და მარიხვანას მომხმარებელიც ეს არა ჰუმანურია.